მოგესალმებით. წარმოგიდგენთ პრეზენტაციას პირველი მსოფლიო ომი კარიკატურებში. კარიკატურებით სწავლებას ჩემი პედაგოგიური პრაქტიკის ბოლო წლებში განსაკუთრებული ადგილი უკავია. მოცემული პრეზენტაციაც სწორედ ამ თემას ეხება. შემდგომში ეს თემა განავრცე და შექმნილი მაქვს პრეზენტაცია რუსეთ-თურქეთის ომები, კონკრეტულად ყირიმის ომი ევროპულ კარიკატურებში. და ასევე ინტერაქტიული პოსტერი ვებ ინსტრუმენტში Glockster.edu ისტორიის სწავლება პოლიტიკური კარიკატურებით, რომელიც Glockster-ის კომისიამ შეიტანა ელექტრონული რესურსების საცავში Glockpedia-ში. ბლოგი შექმნილია ინგლისურ ენაზე უცხოელ კოლეგებთან თანამშრომლობისა და გამოცდილების გაზიარების მიზნით. სწავლა-სწავლების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანაა მოსწავლეთა შემოქმედებითი უნარების განვითარება. შემოქმედებითობა, ეს არის წარმოსახვის, ფანტაზიის უნარი და შესაბამისად მასწავლებელმა ხშირად უნდა შეთავაზოს მოსწავლეებს ისეთი სახალისო სააზროვნო აქტივობები, რომლებიც ხელშეუწყობს ამ უნარების განვითარებას. ისტორიის სწავლებისას დიდი როლი ენიჭება პედაგოგის ორიგინალურ თამამაზროვნებას. ფიქრობ, ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ მრავალმხრივი და მუდმივად სიახლის მაძიებელნი, რაც უმეტეს შემთხვევაში საუკეთესო შედეგს გვაძლევს მოსწავლეებთან მუშაობაში. ამ თვალსაზრისით ასეთი საინტერესო აქტივობების რიცხვს ვიაკუთვნებ კარიკატურებით სწავლებას. განსაზღვრულ დროში შექმნილი იდეოპოლიტიკური ხასიათის კარიკატურა ერთ-ერთი პირველწყაროა და თავისთავად ქმნის ემოციურ ფონს შესასწავლი თემისათვის, ეპოქისათვის, რაც მოსწავლეს აძლევს ფიქრის განსჯისა და კრიტიკული აზროვნების შესაძლებლობას. პრეზენტაციას ეპიგრაფად ერთვის ციტატა ოსკარ ვაილდის ცნობილი რომანიდან დორიან გრეის პორტრეტი, რაც დაახლოებით ასე ჟღერს: გამოქვაბულის ადამიანს რომ ცოდნოდა როგორ ეცინა, ისტორია სულ სხვაგვარად წარიმართებოდა. ეპიგრაფი სიმბოლურად გამოხატავს წარმოდგენილი კარიკატურების ბუნებასა და ხასიათს. უნდა გამოვყოთ კარიკატურის შემდეგი სახეები. პირველი: კარიკატურა როგორც ილუსტრაცია, რომელიც ავსებს პედაგოგის მიერ გადმოცემულ ინფორმაციას და არ მოითხოვს განსაკუთრებულ ახსნას. მეორე: კარიკატურა ახასიათებელი, რომელიც ხაზს უსვამს რაიმე ისტორიულ მოვლენას, დაფარულია პოლიტიკური არსი, სატირა და იუმორი კი ამძაფრებს მის აღქმას. ასეთი კარიკატურა მოითხოვს განსჯას, გარჩევას, საუბარს მოსწავლეებთან ერთად. და მესამე: კარიკატურა პორტრეტი, რომელიც წარმოაჩენს ისტორიულ ფიგურას ნეგატიური კუთხით. ასეთი კარიკატურის დემონსტრირებას ხშირად თანახლავს მოკლეს ხარტი, გონირული გამონათქვამი, მახასიათებელი. აი აქ შეგვიძლია უფრო ნათლად წარმოვადგინოთ კარიკატურის სახეები. კარიკატურა პორტრეტი, რომელიც წარმოაჩენს პოლიტიკურ ფიგურას და ამ შემთხვევაში არა ნეგატიური სახით. მოსწავლემ, რომელმაც იცის ისტორიული კონტექსტი, არ გაუჭირდება ამოიცნოს უდრო ვილსონი, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი პირველი მსოფლიო ომის დროს. და რა თქმა უნდა, მოსწავლე გაიხსენებს, თუ რატომ არ ერთვებოდა ამერიკის შეერთებული შტატები პირველ მსოფლიო ომში თავიდანვე და შემდგომ რამ განაპირობა მისი ჩართვა ამ ომში. კარიკატურა მახასიათებელი. აქ მოსწავლემ უნდა ამოიცნოს გერმანია და ოსმალეთი და მათი დამოკიდებულება პირველი მსოფლიო ომის დროს, რაც ძალიან კარგად ჩანს კარიკატურაზე. ამ კარიკატურას აუცილებლად მოყვება განხილვა, მსჯელობა, კამათი. კარიკატურა მახასიათებელი. აი აქაც ძალიან კარგად ჩანს ამერიკის შეერთებული შტატების დამოკიდებულება ერთა ლიგის მიმართ. კარიკატურის სახელწოდება რუსული ხიდზე, რაც ნათლად წარმოაჩენს ამერიკის შეერთებული შტატების დამოკიდებულებას ამ ორგანიზაციის ერთა ლიგის მიმართ. რა თქმა უნდა, ამ კარიკატურასაც მოყვება აუცილებლად მსჯელობა, კამათი და განხილვა. მოსალოდნელი კითხვები კარიკატურების გამოყენებისას: რას ეხება მოცემული კარიკატურა? როგორია ავტორის დამოკიდებულება იმ თემის, ეპოქის, საკითხის მიმართ, რასაც ეხება კარიკატურა? თქვენ თუ ხედავთ კიდევ რაიმე ფარულ აზრს კარიკატურაში, გამოხატეთ თქვენი დამოკიდებულება. თქვენი აზრით არის თუ არა კარიკატურა სანდო, ობიექტური, დამაჯერებელი? ორივე პასუხი დაასაბუთეთ. თქვენი აზრით კიდევ რა ტექნიკა, საშუალება შეიძლებოდა გამოეყენებინა ავტორს მეტი დამაჯერებლობისათვის?
რა თქმა უნდა, კიდევ ბევრი კითხვა შეიძლება გაჩნდეს კარიკატურებთან დაკავშირებით. რაც შეეხება უშუალოდ პრეზენტაციას, წარმოდგენილი კარიკატურები ეხება პირველ მსოფლიო ომს, რომლებიც არაერთხელ გამომიყენებია ამ თემის შესწავლისას მე-12 კლასში და ადაპტირებული სახით მე-8 კლასში. ასეთი გაკვეთილი საკმაოდ ეფექტური და საინტერესოა, შედეგი კი მართლა ძალიან კარგია. მტერი უნდა გამოიყურებოდეს როგორც სუსტი, მხდალი, რათა არავის გაუჩნდეს კითხვა, რა მსხვერპლის ფასად დაგვიჯდება ეს ომი. გერმანული კარიკატურა, სადაც წარმოჩენილია ნიკოლოზ მეორე. ეს მინიშნება მოსწავლეების მიერ არის ჩამოყალიბებული კარიკატურაზე მუშაობისას და აქვე აღნიშნავ შემდეგი მინიშნებებიც სწორედ მოსწავლეების მიერ არის ჩამოყალიბებული. გერმანული კარიკატურა მტერი უნდა გამოიყურებოდეს სასაცილოდ, საცოდავად, რათა ხალხი დარწმუნებული იყოს გამარჯვებაში. ბავშვების მიერ ჩამოყალიბებული მინიშნება გერმანია და ომში მონაწილე ქვეყნები. ადულია მოიგონო სამართლიანი მიზანი, ის, რაც ხალხს ძალიან უყვარს. აი ასე გამოხატეს ამ მინიშნებაში მოსწავლეებმა თავიანთი დამოკიდებულება კარიკატურის მიმართ. შთავაგონოთ ახალგაზრდების საბრძოლო დიდებისათვის. ფიქრობ, აქაც ძალიან კარგად ჩანს ბავშვების დამოკიდებულება მიცემული კარიკატურის მიმართ. ციმერმანის ტელეგრამა. 1917 წლის მარტი. როდის იქნა გაგზავნილი ეს ტელეგრამა? იმ შეძლეთ აღნიშნული ტელეგრამის შესახებ, თუ რატომ გახდა იგი ამერიკის შეერთებული შტატების ომში ჩაბმის ერთ-ერთი მიზეზი. მოსწავლემ, რომელმაც იცის ისტორიული კონტექსტი, არ უნდა გაუჭირდეს ამ კარიკატურის ახსნა. სატირული რუკა, ძაღლების ყეფა. განსაზღვრეთ, რომელ წელს შეიძლებოდა შექმნილიყო ეს რუკა. რატომ? აქ ჩვენ შეგვიძლია დავფაროთ ეს მოცემული თარიღი და რა თქმა უნდა, აქ და შემდგომ წარმოდგენილ რუკებზედაც მოსწავლემ, რომელმაც იცის ისტორიული კონტექსტი, ნამდვილად უნდა შეძლოს პასუხის გაცემა. მოკალით ეს არწივი, რომელ წელს, რომელ ქვეყანაში უნდა შექმნილიყო ეს რუკა, რატომ ფიქრობთ ასე? აქ ჩემს მიერ მოცემულია პასუხი, რომელიც კარიკატურაზე მუშაობისას, რა თქმა უნდა, დაფარულია. რატომ არიან რუკაზე ასეთი ფორმით გამოსახულნი იტალია, ოსმალეთის იმპერია, შვედეთი, ესპანეთი და კვლავ ვიმეორებ, ისტორიული კონტექსტის ცოდნა აქაც გაუადვილებს მოსწავლეს ამ კითხვებზე პასუხის გაცემას. ევროპული ალიანსების აბლაბუდა. იმსჯელეთ ალიანსების შესახებ, რატომაა აბლაბუდა აბურდული, დახლართული. ამ კარიკატურას აუცილებლად მოყვება განხილვა, მსჯელობა, კამათი. დაათარიღეთ რუკა. რის საფუძველზე შეგიძლიათ მოცემული კარიკატურის დათარიღება? როგორ დაახასიათებს სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებს? კარიკატურაზე მუშაობისას, რა თქმა უნდა, აქაც დაფარულია თარიღი. და მოსწავლეები, რომლებმაც ისინი ისტორიული კონტექსტი, რა თქმა უნდა, გასცემენ პასუხს შესაბამის კითხვებზე. ევროპული ზაფხულის მიმოხილვა. პირველი მსოფლიო ომის რომელ პერიოდს ასახავს რუკა? როგორ არის წარმოჩენილი იტალია, ოსმალეთის იმპერია, მდგომარეობა დასავლეთისა და აღმოსავლეთის, ბალკანეთის ფრონტებზე, რა მდგომარეობაშია ბრიტანეთი? აქაც, რა თქმა უნდა, დაფარული გვაქვს თარიღი კარიკატურაზე მუშაობისას. მოსწავლეები მსჯელობენ, განიხილავენ ურთიერთობებს ომში მეომარ ქვეყნებს შორის და, რა თქმა უნდა, მიდიან საბოლოო დასკვნამდე. ევროპული ზაფხულის მიმოხილვა. დაათარიღეთ რუკა, რომელ ქვეყანაშია გამოცემული, რატომ ფიქრობთ ასე? პასუხი, წარმოდგენილი ჩემს მიერ, რა თქმა უნდა, კარიკატურაზე მუშაობისას დაფარულია.
შეშლილთა სახლი. Აი ეს მნიშვნელობაც მოსწავლეების მიერ არის ჩამოყალიბებული. კითხვები კი ასეთია. დაათარიღეთ რუკა, რატომ წარმოაჩენს ავტორი ასე გერმანიასა და საფრანგეთს, ავსტრია-უნგრეთსა და იტალიას, ავსტრია-უნგრეთსა და რუმინეთს, რუსეთსა და ავსტრია-უნგრეთს. როგორია ავტორის დამოკიდებულება? როგორ ფიქრობთ, რომელი ქვეყნიდანაა ავტორი? იპოვეთ იგი რუკაზე. Და რა თქმა უნდა, მოსწავლეებს არ გაუჭირდებათ იპოვონ ავტორი რუკაზე და რა თქმა უნდა, ასევე დაასახელებენ ქვეყანასაც. Და ბოლოს, ურთიერთ დაპირისპირებული ქვეყნების გერბები. Როგორ ფიქრობთ, რომელ ქვეყანაშია კარიკატურა გამოცემული, რომელ წელს, რატომ ფიქრობთ ასე? Თარიღი, რა თქმა უნდა, აქაც დაფარული გვაქვს კარიკატურაზე მუშაობისას. Და ფიქრობ, მოსწავლეს აქაც არ გაუჭირდება პასუხის გაცემა. Web რესურსები, სადაც მოძიებული იქნა ჩემ მიერ წარმოდგენილი კარიკატურები. Madlot ყურადღებისათვის.